Snobili Mtarubis Initiative, Romlis Tanakhma, Dazara Lebuloja, Zianis, Odenobis, Mehadit Sahan, Ziposamas, then Atas Hutas Laram, the Daikh Mareba, Tomsa Musaklo, Bavara, Dobsumat, Visat, Itiam, Kelis, Lismosavali, Downat, Rura, the Matats, Visat Sahla Bidauzian, the Estan Haubralo, Dara Persiopa, Isn't equal Mukma, the Bissi Medzer Chebian, Metriarchis, Rahatis Bureau, Journalist, Abis, Eke, Dazara Lebul Musaklo, Baskushin, Sahamusta, Dresti, Litrai Saupnen. Ელიაღათი არის ჩვენი საქართველოს მარანი და მე მგონი 1300 ლარი ეს არის რაღაც მიზერული აბა რა არის საქმე როგორ დავფარა დოლარებში მაგამოტანინი მაგრამ მაინც რაღაც იქნება თუ კი აგვინაცხაურებენ ცოტას მაინც მაგას რაჯობია ეს კაცი არის ხელმოქმედი კაცი ძალიან ჯიგარი კაცია ხო და მე ეჭვთან მეპარება რომ დაეხმარება დაზარალებულებს ეს ძალიან მისასალმებელი და საციხარულოა. 300 და 500 ლარი. აბა რა სიყოფა, აი ხედავთ რა ამბავია. ამ ხელას ტიქია ალბათ სოფლიოს გადაეცა ეს ამბავი და 300 და 500 ლარი როგორ ეყოფა ადამიანს. რა საკმარისია შულო, 10% კი არა, 100%-ით დაზარალდი და 10%-ით რა საკმარისია. სუმცირე 1-40%-ით მაინც არ უნდა დაგვეხმარნენ, ვინც დაგვეხმარება შულო.